ჩვენი ამოცანა არის მეგობრებო რომ სახში არ დარჩეს ამურჩევი. ჩვენ უნდა მოუწოდოთ აი მეზობელს, ოჯახის წევრს, მეგობარს, ვიზეც მომიგვიწდება. უნდა მოვიყვანოთ მეგობრებო არჩევნებზე და მათ უნდა მისცენ ხმა. სხვა გამოსავალი. ბატონო? არ გააყალბებენ. ეხლა ვერ გააყალბებენ და გეტყვით რატო ვერ გააყალბებენ. ჩვენ ძალიან ბევრი მეთოდი გვაქვს სიყალბის წინააღმდეგ. მე აქ მომიყვანა ბანდონი შანვას პიროვნებამ, იმ კაცის პიროვნებამ, რომელმა კაცმაც პირველმა სააკაშვილის აი ამ პერსისხლიანი რეჟიმის არსებობის პერიოდში მან დაამარცხა სააკაშვილი სტრასბურგის სასამართლოში. თქვენ კარგად იცით, რომ გიორგიანის საქმე აი ამ კაცმა მოიგო თავისი ნიჭით. ბატონო შალვა, он депутат от вашего района, от Картули Отслива. Я верю, у меня сомнений нету, что 70% проголосует за него. ერთმანეთს უნდა უსურვოთ ერთი მიზანი გვაქვს. ყველა არჩევნების პერიოდში იყო რა სურათი? საარჩევნო უბნებში უბნებთან გარეთ სივრცე ეჭირათ ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებს. მათი კოორდინატორები იდგნენ, მათი ეგრეთ წოდებული ზონდერი თუ არ ვიცი რა ჯანდაბა ქვიათ და კიდევ სიით მოყვანილი დაშინებული ქართველი მოსახლეობა, რომელიც იქ იდგა ჯარისკაცებივი და სახლში ვერ მიდიოდნენ. და როცა უბნის კომისიის ოქმი გარეთ გამოდიოდა და იქ ცხადდებოდა ხომ, რომ ნაციონალური მოძრაობამ ამ უბანზე მიიღო უმრავლესი ხმა, ტაშს უკრავდა გარეთ გომიდა. ჩვენ განაწყენებულები ვიჯექით სახლებში, მეც, თქვენც და სახლში ვყლაპავდით იმას ბოღმას და ვიზუალი იქმნებოდა, ერთდღიანი იყო დამკვირვებელი, ჩამოსული უბანუბან ატარებდნენ, მერე ტელევიზორში აჩვენებდნენ რამდენი უბანიც იყო მთლიანად და ბედნიერი იყო ქართველი მოსახლეობა. ჩვენ გვეჭირა იქ სივრცე? არ გვაჯობეს ამაში? ხო გვაჯობეს, ვაჯობეს. ანუ ამიტომ ჩვენზეა დამოკიდებული ბევრი რამ.